სიდედრი ისეთივე პრინციპული საკითხია კაცის ცხოვრებაში, როგორც საყვარელი სუნამო ან განუმეორებელი წიგნი. თუმცა ამ უკანასკნელთაგან განსხვავებით, სიდედრთან მიდგომა ყველაზე საპასუხისმგებლო ამოცანაა. მაგრამ აქაც არსებობს ოპტიმალური საშუალებები. მთავარია იმოქმედოთ სტუდია მაესტროს ტელერეცეპტის რჩევების მიხედვით. ურთიერთობის მოსაგვარებლად ნუ ეცდებით მის შეშინებას. ასე ხომ შეიძლება თავიც კი გაიტეხოთ. შემდეგი წესი: შეადგინე სიდედრზე მთელი დოსიე, შეისწავლე მისი ჩვევები, გემოვნება და ეცადე შეძლების დაგვარად ჩამოაყალიბო მისი ფსიქოლოგიური პორტრეტი. ეცადეთ სიტუაციის შესაბამისად ექსტრავაგანტული ელემენტებით გადაახალისოთ თქვენი ტანსაცმელი. ასეთ ქალთან მოწესრიგებულად და მდიდრულად უნდა გამოიყურებოდეთ. რაც მთავარია, არასოდეს ეცადოთ გახვიდეთ სიდედრზე მისი შვილის წყალობით. პირდაპირი კავშირი ყველაზე საიმედო კავშირია. და ბოლოს, სიდედრი არც ისე საშინელია, როგორც ეს ბევრს გონია. მთავარია დაუჯეროთ ტელერეცეპტის რჩევებს და ოპერაცია სიდედრის გენიალური რეზულტატი ხელთ გექნებათ.